ქონოყურებთ მეცხრე არხს 9 საათზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. ბიძინა ივანიშვილის მიერ ბიუჯეტში 80 მილიონის გადარიცხვიდან 20 დღის შემდეგ ჯერ ისევ გაურკვეველია თუ რაში დაიხარჯება ეს თანხა. ამ კითხვაზე მეცხრე არხს არც ფინანსთა სამინისტროში და არც პრემიერ მინისტრის პრესსამსახურში არ უპასუხეს. მიუხედავად იმისა, რომ კოალიციის ლიდერმა თანხა სტიქიით დაზარალებულების დასახამრებლად გადარიცხა, ადამიანებს, რომელსაც ათასობით ლარი ზარალი მიადგათ, მაქსიმუმ 1500 ლარს ურიცხავენ. მათ ნაწილს კი იმასაც კი ეუბნებიან, რომ დახმარება ამოიწურა. დღეს სრული თანხა პირველი დაკისრებული ჯარიმის 80 მილიონი მთლიანად გადავრიცხე იმ ანგარიშზე, რომელსაც სასამართლო მიუთითებს. აქედან გამომდინარე, ხელისუფლებას აღარ აქვს სათქმელი, რომ არ აქვს შესაძლებელი თანხა. ამ განცხადების გაკეთებიდან 20 დღე გავიდა, თუმცა ჯერ კიდევ გაურკვეველია, რაში დაიხარჯება ივანიშვილის მიერ ბიუჯეტში გადარიცხული 80 მილიონი. ფინანსთა სამინისტროში საკადრო ცვლილების გამო ამ კითხვაზე პასუხისთვის ვერ მოიცალეს. ნაციონალური მოძრაობის ლიდერი აკაკი მინაშვილი არ აკონკრეტებს, თუ სად დაიხარჯება აღნიშნული თანხა. სპეკულაციები, ასეც ახორციელებს ბატონი ბიძინა ივანიშვილი და მისი თანამოაზრეები ამ თანხებთან დაკავშირებით არის უბრალოდ ადამიანების ტრაგედიით თამაში. დღეს კახეთში სტიქიით დაზარალებული მოსახლეობისთვის ფულადი კომპენსაციების დარიგება დაიწყო. კომპენსაციას 18000 ოჯახი მიიღებს. პირველი კატეგორიის დაზარალებული ოჯახები მაქსიმუმ 1500 ლარს მიიღებენ, მეორე კატეგორიის 1000, მესამე კი 500 ლარს. ქართულ ოცნებაში მიიჩნევენ, რომ ხელისუფლების მიერ გაღებული კომპენსაცია დაცინვაა იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც 10000-ობით ლარის ზარალი მიადგათ. ამდენს არის დაცინვა უმეტეს შემთხვევაში იმ ადამიანებისა, რომლებმაც ზარალი განიცადეს. ის 80 მილიონი, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა გადარიცხა, თუ 18000 დაზარალებულზე გავთვლით, გავყოფთ, როგორც ხელისუფლება გვეუბნება, დაახლოებით 4500 ლარი უწევს თითოეულ მოსახლეს. პიარის სპეციალისტების აზრით, ივანიშვილის მიერ გადადგმული ეს ნაბიჯი მისივე იმიჯისთვის მომგებიანია. საზოგადოებასთან ერთ-ერთობის კუთხით, თუკი ხელისუფლება ამ თანხებს ამავე პირობით შეასრულებდა, ალბათ მასთვის წამგებიანი ნაბიჯი იქნებოდა. თქვენ წარმოედგინეთ და არა მომგებიანი ნაბიჯი, ეს იქნებოდა აღქმული, როგორც საზოგადოების უბრალოდ ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, ოპონენტის მხრიდან ხელისუფლების იძულება, რათა თანხები გამოეყენებინა დანიშნულებისა მებრ. ბიძინა ივანიშვილი აცხადებს, რომ კახიკალაძესთან ერთად მზად არის ბიუჯეტში დამატებით ის 37 მილიონი ლარი გადაიხადოს, რომელიც თბილისის საქალაქო სასამართლომ რამდენიმე დღის წინ დააკისრა. თუმცა აქვე აკონკრეტებს, რომ ეს იმ შემთხვევაში მოხდება, თუ ეს თანხა ასევე სტიქიით დაზარალებულებს მოხმარდებათ.